კანჯარიების ოჯახი შესაძლოა ახალ წელს საცხოვრებელი ფართის გარეშე შეხვდეს. ისინი ვარკეთილის მეორე მიკრორაიონის მეოცე კორპუსში 2001 წლიდან ცხოვრობენ. როგორც ოჯახის უფროსი იაკობ კანჯარი აცხადებს, კარკასულ მდგომარეობაში მყოფ კორპუსში შესვლის უფლება შევარდნაძის მთავრობის განკარგულების საფუძველზე მისცეს. 2007 წელს კი, როცა დევნილთა სამინისტრო შეჭრილ ოჯახებს ფართებს უკანონებდა, საცხოვრებელი ვერ გადაიფორმეს, რადგან ბინას მოულოდნელად მეპატრონე გამოუჩნდა, რომელიც საცხოვრებლიდან მათ გამოსახლებას ითხოვს. შესაბამისად, დღეს აღსრულების ეროვნული ბიურო კონჯარიებთან მივიდა და გამოსახლების შესახებ აცნობა. თუმცა მოგვიანებით გაერკვა, რომ გამოსახლება არა დღეს, არამედ 24 დეკემბრისთვის გადაიდო. მეპატრონები გამოგვიჩინეს, რომელი არც ფლობდნენ, არც იყო ამათი სახლი, 30 წელიწადი იყო სახლი მიტოვებული, არც მიუხედიათ ჩვენი სასრები, დავაშენეთ ყველაფერი და მერე გამოჩნდნენ მეპატრონები. დღეს უნდა დამეტოვებინა სახლი, არა მე როგორც ტოვლილი, ტოვლთა სამინისტროს შუამავლობით რაღაცა აპლიკაციები უნდა შევაფსო ბინის დაკმაყოფილების იმის, ან მე არც კომპენსაცია მიმიღია, არც არაფერი მიიღია. ეხლა არც ტოვლთა სამინისტრო გვიყურებს, არც არავინ გვიყურებს, ახლა ძაღლად არ მიგვაჩნია ჩვენი თავი არავის და აი ესე მდგომარეობაში ვართ, ყველა ძალიან ცუდ მდგომარეობაში მოგიყვანეს. მოციქდილოდ არ მინდა დედა გასვლა, მომიგდა და მეუყლეც, ჩემი ნაშრომია, ინვალიდი მყავ და ხელი არ ხონდა, ფეხი არ ხონდა, პირველი ჯუბის ინვალიდ მყავდა, გვერდით ისევ აკეთებდი მშიე მწყურვალი პენსიით, დახმარებით, რატან ის თამაშით რაცხებით 10 წელი ვაკეთებდი ამ ბინას ამ ფორმაში. ჩემთვის ამ ბინის მეტი, ჩემთვის არაფერი არ არსებობს, საცხოვრებლები საარსებო პირობები ოჯახში ამ ბინის მეტი გაიხედეთ, არაფერი არ გამაჩნი. დღეს ადგილზე ბინის მეპატრონეც გამოჩნდა, რომელიც ტელეკამერებთან არ საუბრობს, თუმცა აცხადებს, რომ თუ კონჯარიები ბინის დაცლაზე უარს იტყვიან, მაშინის ალტერნატიული ფართის გამოყოფას მთავრობას თხოვს. ვარკეთილის მეორე მიკრორაიონის მეოცე კორპუსში კონჯარიების მსგავს მდგომარეობაში 48 ოჯახია, რომლებიც აცხადებენ, რომ საცხოვრებელი ფართების დატოვებას არაპირებენ, რადგან წლების წინ, როცა კორპუსი დაიკავეს, იქ ნაგავ საყრელად იყო ქცეული. ბინები დევნილებმა საკუთარი სახსრებით გაარემონტეს, გაზი, შუქი და ტელეფონი შეიყვანეს. დღეს კი ისინი მთავრობას და განსაკუთრებით დევნილთა სამინისტროს მეტი ყურადღებისკენ მოუწოდებენ. აქ შემოედით, იყო ჩონჩხი კიდე, იყო აი კედლები, იყო მარტო გარეთა კედლები, ჩანს კორპუსები, როგორც ააშენა ჩვენმა ხალხმა. ჩვენი სახსრებით გადახურეთ, ჩვენი სახსრებით გაზი შემოვიყვანეთ, კანალიზაცია, ყველაფერი ჩვენი სახსრებით გავაკეთეთ. არავინ არ გაქცეს ყურადღებას, ერთი კაპიკი არ მიგვიღია ჩვენ სამინისტროდან დახმარება. ყველაფერი ჩვენი ჯიბით. მარტო მე პირადად 1500 ბლოკი მაქვს გატანილი ჩემი ოთახების გადასატეხლად და იმათ. იმისი გაჯი, იმისი ის ყველაფერი და მე იმას იმიტომ ვაკეთებდი, რომ მე ცხოვრება მინდოდა და მე მეკუთვნოდა მეგონა აქ, იმიტომ რომ შევარდნაძე ბრძანებით შემოვედით და სააკაშვილის ბრძანებით და ივანიშვილის ბრძანებით ყრიან ქუჩაში. დავგვაბრუნოთ ჩვენ სახლის მაშინ აფხაზეთში და არაფერი არ მინდა, ერთი კაპიკი ამ დანახარჯის კიდე არაფერი არ მინდა. რაც გადავიტანეთ, ის არ არის საკმარი. ეს არ არის ადამიანის უფლების დარღვევა? ჰა? როგორ შეიძლება დევნილებს და მოსახლეობის დაპირისპირება? თავი განძრიოს ტოლვისა სამინისტრომ და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტმა. გააღონ თვალები და ყურები ამოიწმინდოს. დევნილებს მიხედონ. ვარკეთილის მეორე მიკრორაიონში დევნილთა ჩასახლებას დღეს აღსრულების ეროვნული ბიუროს წარმომადგენლები და დევნილთა სამინისტროს წარმომადგენელი სტუმრობდა, თუმცა მათ კომენტარი არ გაუკეთებია. დევნილების თქმით, ისინი ბინებს დაცლას არ აპირებენ. სახელმწიფოს კი მოუწოდებენ, რომ თუ კი ამ ბინებს მესაკუთრეები მართლაც ყავს, ალტერნატიული ფართი სწორედ მათ მისცენ.